რა ხდება ტრანსპარანსი ინტერნეიშენელში და რატომ ახდენს საკადრო ცვლილებას ორგანიზაცია სახელწოდებით საერთაშორისო გამჭირვალობა გაუმჭირვალედ. ნინა ხატისკაცის სამსახურიდან გათავისუფლების კონკრეტული მიზეზი დღესაც არ სახელდება. საუბარია მხოლოდ ზოგადად პირად უთანხმოებაზე. ასეთი პასუხი კი ვერ ფანტავს ეჭვებს, რატომ გაუშვეს არჩევნების წინ სამსახურიდან სპეციალისტი, რომელიც ხელისუფლების მიმართ წვავე ანგარიშებით გამოირჩეოდა. სწორედ ამ ეჭვების გამო სოციალურ ქსელებში ვრცელდება საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოს ბორდის ხელმძღვანელის მარკ მალენის ფოტო, სადაც საკუთარი კომპანიის პრეზენტაციაზე სააკაშვილის გვერდით დგას. ის, რომ მარკ მალენი წილებს ფლობს ჯეოკაპიტალსა და ბეცის სასტუმროში, ორგანიზაციის ვებგვერდზეც მითითებულია. სწორედ პირადად მარკ მალენმა გაუშვა სამსახურიდან ნინა ხატისკაცი. საერთაშორისო გამჭირვალობა საქართველოდან ნინა ხატისკაცის გათავისუფლების შესახებ ორგანიზაციის განცხადება, რომ ხატისკაცთან შიდა საორგანიზაციო ამბებზე ვერთან ხვდებოდნენ, საზოგადოებისთვის საკმარისი არგუმენტი არ აღმოჩნდა. ორგანიზაციის პოზიციას არ იზიარებს თავად ხატისკაცი და ამბობს, რომ არანაირი კონფლიქტი არ ქონია, თუმცა არც სამსახურიდან გაშვების დეტალებზე საუბრობს. რეალურად ჩემთან რაღაც კონკრეტულ საკითხებზე საუბრის დაწყება და დასრულება ჩემი გათავისუფლებით ერთ შეხვედრაზე მოხდა. მე მგონია, რომ თუ ეხა ვინმე უნდა განმარტოს რა მოხდა სინამდვილეში, რა იყო პრობლემა. ეს არის თვითონ ნინა, რომელიც მე მგონი ფლობს ინფორმაციას იმის შესახებ, თუ რატომ გათავისუფლეს. ხატისკაცი აცხადებს, რომ სამსახურიდან უშუალოდ ორგანიზაციის გამგეობის თავმჯდომარემ მარკ მალენმა გაათავისუფლა. ამ განცხადების შემდეგ სოციალურ ქსელ ფეისბუქში მარკ მალენის სახელი პრეზიდენტ სააკაშვილსა და ხელისუფლების წარმომადგენლებთან დააკავშირეს. გაიხსენეს ისიც, რომ მარკ მალენს საქართველოში ბიზნეს ინტერესებიც აქვს. ის მიკროსაფინანსო ორგანიზაცია ჯეოკაპიტალში 30% ფლობს, რომლის პრეზენტაციასაც მიხეილ სააკაშვილი ესწრებოდა. მარკ მალენი უკვე წლებია საქართველოში არის, მოღვაწეობს ინდიის თავმჯდომარეც იყო მანამდე. გარდა ამისა სხვა საქმიანობას ეწევა ჯეოკაპიტალში წააქტილი, როგორც ისეთ ეს ინფორმაცია არის ჩვენს ვებგვერდზე გამოქვეყნებული, ყველაფერი საჯაროა ამ კუთხით. მარკ მალენი არ არის დაკავშირებული სახელმწიფო სტრუქტურებთან, იგი ნამდვილად ისნობს საქართველოს მთავრობაში მოღვაწე პირებს, პოლიტიკოსებს, როგორც მთავრობაში, ისევე ოპოზიციაში. ნინა ხატისკაცის სამსახურიდან 20 წლის გაათავისუფლეს. სწორედ იმ დღეს მან სასტუმრო რედისონში ბოლო ანგარიშის პრეზენტაცია გამართა. სახელწოდებით სახელმწიფო სახსრების საარჩევნო მიზნით ხარჯვა, თუმცა ორგანიზაციაში აცხადებენ, რომ ხატისკაცის გათავისუფლება ანგარიშის პრეზენტაციას უბრალოდ დაემთხვა. რაც შეეხება ბატონ მარკ მალენს და მის სალარაუდო ურთიერთობას ხელისუფლებასთან და შეიძლება თუ არა ეს იყოს რამე კავშირში ნინა ხატისკაცის გათავისუფლებასთან, ძალიან ძნელია შორიდან ამაზე მსჯელობა. ნინა ხატისკაცის საარჩევნო პროცესების მონიტორინგის პროექტს ხელმძღვანელობდა და ხელისუფლების მისამართით კრიტიკულ შეფასებებს აკეთებდა. საერთაშორისო გამჭირვალობაში აცხადებენ, რომ ორგანიზაცია იმავე კურსს გააგრძელებს, რაც დღემდე ჰქონდა.